მხარდან უკვე სამბაძე 9 წლის. ვსწავლობთ ხელნარის პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა, ცეკვა, სიმღერა და თამაში. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ხატვა. ხატვა დავიწყე ბაღში, როცა ვიყავი 4 წლის. მე ვიცი გოგონას დახატვა, სახლის დახატვა, ბავშვების დახატვა, კიდე ვიცი თევის დახატვა და ცის. ყველაზე ხშირად ვხატავ გოგონას. ბევრჯერ დავხატე ჩემი ავტოპორტრეტი. ერთი მომეწონა განსაკუთრებით და მაქვს შენახული. მე მაქვს 20 ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახავ. ჩემს ნახატებს იმიტომ აგროვებ, რომ ძალიან ლამაზია და მინდა რომ ყოველთვის თან მქონდეს. ყველაზე ხშირად ნახატებს ჩუქნი დედიკოს და მასწავლებლებს. ნახატები არ გამიყიდია, მაგრამ რო უყიდე, ღირება 20 ლარი. მე ფული როცა მაქვს, ყველაზე ხშირად ვხარჯავ წიგნების ხედვაში. კითხვა ძალიან მიყვარს და ჩემი საყვარელი წიგნია ორი მეგობარი. მე რომ მწერალი ვიყო, წიგნს დავწერდი საუკეთესო მეგობრებზე. მე ახლა მყავს 50 მეგობარი და მინდა მყავდეს 60. ჩემი საყვარელი ფერი არის იისფერი და არ მიყვარს შავი ფერი. ჩემს ნახატებს როცა სხვას ჩუქნი არ მენანება. მეც მიყვარს აჩუქრებს რომ ჩუქნიან. ბოლოს ჩემ მამა მაჩუქა ეს საათი და ძალიან მომწონს. ჩემი ოცნების საჩუქარია ბოლო მოდელი Samsung-ის ტელეფონი. თოვლის ბაბუასაც სულ მოაქვს საჩუქრები. შარშან მაჩუქა ძალიან ბევრი საჩუქარი და ახლა მინდა რომ მაჩუქოს ჩემთვის საყვარელი წიგნი. წიგნის სახელი დამავიწყდა, მაგრამ ახალ წლამდე გამახსენდება. ჩემი აზრით თოვლის ბაბუ არის 77 წლის და მის სახელი არის ელგუჯა. ჩემი სკოლა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ყავს კარგი მასწავლებლები და კლასელები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული ბავშვი არის ელენე აბულაძე. ყველაზე ცელქია ემირ ქადაგიძე. ყველაზე ჭკვიანია ბარბარე ბექტაშვილი. ყველაზე მშვიდია თომა ნაგერვაძე. მე ვარ ყველაზე ლამაზი და ვეჯითი. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია ნანა დუმბაძე, იმიტომ რომ არის ძალიან საყვარელი და გულთბილი. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ექიმობა იმიტომ მომინდა, რომ ძალიან მიყვარს ადამიანები, როცა არიან მხიარულები და ჯანმრთელები. მე ასევე მიყვარს სიმღერა და სიმღერა შემაყვარა დედა. როგორ შემაყვარა და ძალიან უყვარს სიმღერების სმენა და მეც როცა ვუსმენდი, თითქმის ყველა სიმღერა დავიმახსოვრე და მღერი. მე ძალიან მიყვარს ჯგუფი ურსა სიმღერები. განსაკუთრებით მომწონს სიმღერა მინდა ფრთები გავშალო. მინდა ფრთები გავშალო, მზეს ვესტუმრო ზეცაში, მაგრამ მე შენს გარეშე ფრთებს ვერასდროს ვერ გავშლი. მე მინდა ვისწავლო პიანინოზე დაკვრა. პატარა რომ ვიყავი, დავდიოდი ცეკვაზე, მაგრამ ახლა გამოვედი. ჩემ ძმას აღარ უნდოდა და ჩემ ძმას რომ აღარ უნდოდა, მეც გამოვედი, რომ იმას რომ ეწყინას რა. ჩემი საყვარელი ცეკვა მთიურული. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, რადგან მალე მოდის ჩემი კლასელის დავადების დღე. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, мама, დედა და ბაბუა. კიდევ მინდა ყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 7 წლის და მას ქვია ცოტნე. ის არის ცელქი, მხიარული და ჯიუტი ბავშვი. ჩემი აზრით ცოტნე რომ გაიზრდება, გამოვა პოლიციელი. მამიკო არის მშრომელი, მხიარული და სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი, არის ძალიან მხიარული და არის ძალიან საქმიანი. რა საკეთებს და ჩვენ გვივლის, სახლს ალაგებს და გემრიელ საჭმელს აკეთებს. ჩემი საყვარელი საჭმელია წვნიანი. რომ გავიზრდები, ყველაზე გემრიელად გავაკეთებ სოუსს. მე მიყვარს მულტფილმების ყურება და ჩემი საყვარელი მულტფილმია მადაგასკარი. მე ვარ მწიგნობარის წევრი და იქ წასვლა ძალიან მიხარია. წიგნობარში რას ვაკეთებ და ჭკვიანდები და ტესტებს ვწერ. იქ ჩემი მასწავლებელია მანანა წურუკიძე. ის არის ძალიან მხიარული და არის ძალიან მოსიყვარულე. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს ჩემთვის და ყველა ბავშვისთვის, გავაჩენდი ლეკვს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი კორეაში. ყვავილებიდან მე ვგავარ იას. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა, რომელია ჩემი საყვარელი თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია დამალობა. სხვათა შორის
ძალიან მიყვარს თოჯინები თამაში და სახლში მაქვს ძალიან ბევრი თოჯინა. ჩემ საყვარელ თოჯინას ქვია ბარბი. ბარბი მე იმით მგავს, რომ ჩემსავით ლამაზია და ჭკვიანი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ კითხვას, ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი. ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია თეა წურუკიანი. ბედნიერება არის, როცა შენ საყვარელ ადამიანს შეხვდები, როცა კარგ ნიშანს მიიღებ და როცა ყველას უყვარხარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.